ახალი პოლიტიკური ცენტრის გირჩი ქუთაისის ოფისის ხელმძღვანელი თემურ ცამციშვილი უსახლკაროთა სოციალური საცხოვრისის ასაშენებლად შექმნილი კომისიის მუშაობას გაურკვეველსა და გაუმჭირვალეს უწოდებს. მისი განცხადებით კომისიის სხდომა დღეს პირველ საათზე უნდა გამართულიყო, თუმცა შეხვედრა 12 საათზე დაიწყო და 40 წუთში დამთავრდა. ცამციშვილი ამბობს, რომ მილიონი ლარის ბედი, რომელიც უსახლკაროთა საცხოვრისზე უნდა დაიხარჯოს, გაურკვეველია. ბრალდებებს საბინაო სამსახურის უფროსი ვლადიმერ ნაკაშიძე პასუხობს. ნაკაშიძის განცხადებით კონკურსი ორი კვირით ადრე გამოცხადდა და ოფიციალურ საიტებზე დაიდო. პოლიტიკურ პარტიებსა და სუბიექტებს კი კანონით ამგვარ კონკურსში მონაწილეობა ეკრძალებათ. წინაგვირაში ადგილობრივ თვითმმართველობას მიმართე წერილობით, რომ ქონოდა უფლება მემუშავა კომისიაში, რომელიც წყვეტს უსახლკაროთა პრობლემურ საკითხებს. კომისია უნდა შეკრებილიყო დღეს 13 საათზე, ეს იყო ინფორმაცია, რომელიც ჩემს გარდა ჟურნალისტებმაც ეს როიცოდნენ. როდესაც გამოუცხადეთ 13 საათზე მერიაში, მითხეს, რომ კომისია 12 საათზე შეიკრიბა და დაახლოებით 40 წუთში მათ მუშაობა დაამთავრეს. აქ ნათელია ყველა ჩემთვისაც და ალბათ საზოგადოებისთვისაც ნათელია, რომ პროცესი იქნება გაუმჭირვალე და ამ თანხის მილიონლარზეა საუბარი. ბედი გაურკვეველია სამწუხარო ჯერ. ასეთ კომისიის შექმნა რას ემსახურება, ჩემთვის ნათელია. ინფორმაცია, როდის ტარდებოდა ეს კონკურსი, იყო გამოცხადებული ორი კვირით ადრე ოფიციალურ საიტზე მერიის. მეორეც ეს იყო მენაშენების კონკურსი, ანუ ვინაშენებდა ერთი კონკურენტი, ერთი პრეტენდენტი იყო, ანუ არ იყო მეტი კონკურენცია სამწუხაროდ. მესამეც ეს არის ის თემა, რომელიც სახელმწიფოს გადასაწყვეტია და ხელისუფლების და შესაბამისად პოლიტიკური პარტიები ამაში გარდა პოპულიზმისა სამწუხაროდ ვერ მონაწილეობენ. მე უბრალოდ ჩემი მოგზალებული რჩევა იქნება, რომ მეტი კომპეტენცია არის ამ საკითხებში საჯარო და ის რაც არის საჯარო ინფორმაცია დევ საიტებზე ამაზე რაიმე განგაჟისათე ხო რომ ვინმე რამე დამიმალა უბრალოდ არა კომპეტენტურობა არის, თუ უფრო მძაფ ტერმინებს არ ვიხმართ. ასე რომ ნებისმიერ ეს ინფორმაცია იყო ყველასთვის საჯარო, კომისიის შემადგენლობა იყო წინასწარ განსაზღვრული და რაც შეეხება უკვე იმ კომისიას, რომელიც იქნება განსაზღვრული თუ ვინ დაკმაყოფილდება ამ საცხოვრისით, აქაც სამწუხაროდ მის და ბატონო ცამციშვილის ვერ იქნება პოლიტიკური პარტიები ამ კომისიაში, თუმცა იქნებიან წარმომადგენლები არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, მედია საშუალებებიდან და საზოგადოებების აქტიური ნაწილი, ვინც ამით ინტერესდება.